ის კოლონებს რომ დაგფერდეთ, რომ გახსოვთ თავი რომ ეხსნება ისეც. მივიღეთ ეს მოდელი და აი ასე გამოიყურება. შეგიძლიათ შეგნით რამის ჩადება ან ჩაკრა. თუდი რამების არაობად. 45 ლარია ფასი ყოველ ჩამოტანაზე იმატებს ფასი და ავიდა 45 ლარამდე. საკმაოდ განიერი გასაყრელი აქვს ხუნწი. შეიძლება როგორც ვერცხლის დეტკუზე გაკეთება, ისევე ყავის თოკებზე. ეს თოკი 3 ლარიანია, გვაქვს შავი ფერებით, თუ მამაკაცისთვის განდომებად საჩუქრად და გვაქვს ვერცხლის დეტკვებიც ამათი შესაფერის. დეტკვებიდან კიდე ძალიან საყვარელი ახალი მოდელი მივიღეთ, გულების ფორმის 25 ლარია ამათი ფასი. ნახეთ როგორი ლამაზებია. კი ქონდა აქამდე მსგავსები, მაგრამ ეს უფრო ნაზია. სიგრძე აქვს 45 სანტიმეტრი და ფასი მე მგონი კი ვთქვი 25 ლარი. აი ეს არის კიდევ სქელი გრეხილი. 45 ლარია ფასი და სიგრძე არის 50 სანტიმეტრი. გრეხილები ზოგადად გვაქვს ხოლმე სხვადასხვა სისქის და წონის, უბრალოდ ეს ყველაზე მეტად მომეწონა და იმიტომ გაჩვენებთ თქვენს. და კიდევ გულსაბნევები მინდა გაჩვენოთ. აი ესენი 17 ლარიანები აქამდეც გქონდა და ისევ 17 ლარიგებს და ახალი მოდელები არის აი ესენი. ნახეთ, ყველაზე მაღალფასიანი ესენია 30-30 ლარიგებს. აი ეს აქამდე 20 ლარიანიც გქონია, 25 ლარიანიც, მაგრამ ესა ყველაზე დიდი და ბუთქუნა თავით. რო ჩაუკაკუნა თავიას, ტვინის შეხებას მიაღებინეთ. ესა შედარებით პატარა 27 ლარიანი. ანუ ეს რადგან ძვირიგებს, იმას აღნიშნავს, რომ გაძვირდა. წონაც და ზომაც უფრო მეტი აქვს. აი ამათ შორის ნახეთ სხვაობა და ის 25 ლარიანი რაც იყო აქამდე, ის კიდე უფრო მსუბუქი იყო ამათთან შედარებით. და ახლა რაც 25 ლარშია, არის აი ასეთი ფორმის. ესენი რაც ამ ვიდეოში გაჩვენეთ, ყველაფერი გვექნება როგორც ისანში, ასევე მოსკოვის გამზირზე. ისანში ზუსტად მეტროს მოპირდაპირე მხარეს ვართ ლიბრეს და სპარშორის ნავთლუღის 6/2 ნომერია ზუსტი მისამართი და მოსკოვის გამზირზე ვართ სულ ბოლოში. მეოთხე კვარტალი, მესამე კორპუსი, ესეა ზუსტი მისამართი და ვინც იქაურები ხართ ახლა იცით პოლიკლინიკის კორპუსი რომელიცაა და მის კუთხეში ვართ ზუსტად. აი პოლიციასთან როგორც კი მიდიხართ და მარჯვნივ უხვევთ, პირველივე არის საცხობი და გვერდით ეს მაღაზია ვერცხლის. იქ ვიმუშავებთ დილის 11 საათიდან გამის 10 საათამდე, ისანში კი და ძველებურად 10-დან 9 საათამდე ვიქნებით ყოველდღე.